აგვისტოს 5 დღის თბილისური პრემიერის შემდეგ ჰოლივუდელმა მსახიობებმა და მოწვეულმა სტუმრებმა რუსთაველის თეატრში გადაინაცვლეს, სადაც საქველმოქმედო ვახშამი გაიმართა. ვახშან საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი და პირველი ლედი სანდრა ელისაბედ რულოვსი დაესწრნენ. ვახშამს ესწრებოდა შერონ სტოუნი და ამერიკელი კონგრესმენებიც. ვახშამი 100 სტუმარზე იყო გათვლილი. ცნობილია, რომ საქველმოქმედო ვახშამზე მოსატვები 5000-დან 10000 ლარამდე ღირდა. გავრცელებული ინფორმაციით, საქველმოქმედო ვახშამზე 1,000,000 ლარი შეგროვდა. ვახშამზე სიტყვით საქართველოს პრეზიდენტი გამოვიდა: ჩვენი ქვეყანა 10-ჯერ დიდი მეზობლის მხრიდან თავდასხმისა და დაბომბვის ობიექტი გახდა. როგორც წესი, ასეთი მოვლენების შემდეგ ხალხს გამორკვევა ძალიან უჭირს. ქვეყნებს დიდი დრო სჭირდებათ ასეთი პრობლემების გადასალახად. ჩვენი ქვეყანა კი ფერზე წამოდგა და მეტი ოპტიმიზმითა და შემართებით ქვეყანაში დემოკრატიას აშენებს, განაცხადა პრეზიდენტმა. Არაჩვეულებრივად მართლა არ მოველოდი ამ ხელა ემოციას. ბოლოს დაგვირგვინა ეს არაჩვეულებრივი საღამო ენდი გარსიას საფორტეპიანო ნომერმა და ყველა იყო დარბაზში ძალიან კმაყოფილი. და რაც მთავარია, დღევანდელი დღის ყველაზე მთავარი მოვლენა იყო ფილმი, რომლის პრემიერაც შედგა და ყველა ძალიან კმაყოფილია, ბედნიერია. Და საქველმოქმედო ვახშმის ფარგლებში ბიზნესმენებმა შეაგროვეს 1,000,000 ლარი, რომელიც მოხმარდება ომში დაზარალებულთა ოჯახებს. ჩემი აზრით ეს არის უპრეცედენტო, ეგეთი ასე ვთქვათ, საქველმოქმედო ვახშამი და ზოგადად ჩემი აზრით თანხაჩთან ბეჭდავია. მე რომელსაც გეტყოდით, რომ უკვე ეს ტრადიცია დაინერგა და იმედი მაქვს, რომ ბიზნესი მომავალშიც ასე აქტიურად მიიღებს მონაწილეობას სოციალურ პროექტებში და კონდული ციფრი აეწია 1,000,000 ლარის ოდენობის. ეს არის იმ ოჯახების დასახმარებლად, ვისი შვილებიც, დებიც, მამებიც, ძმებიც დაიღუპნენ ამ ომში და მიხარია და ამაყივარო დღეს ქართული ბიზნესი დგას ერთად და აფინანსებს აი ამ ოჯახების, რომელთა თავი გაწირეს ჩვენი ქვეყნისთვის, მათი ოჯახების მომავალს.